ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვა არის ძალიან რთული პროცესი. რთული არის იმიტომ, რომ მასწავლებელმა არათუ უნდა გაიაზროს ესეთი პრინციპები, როგორიც არის ინკლუზიური განათლება, გრძელვადიან მიზანზე ორიენტირება, კონსტრუქტივისტული პრინციპები, ერთი მხრივ თავისი საგნის და მეორე მხრივ საკლასო ოთახის დონეზე, არამედ უნდა იზრუნოს ასევე იმათ, რომ ყოველდღიურ ცხოვრებისეულ პრაქტიკად აქციოს ეს. გამომდინარე აქედან მთელი ძალისხმევა მიმართულია იმაზე, რომ როგორ იყოს მუშაობის პროცესი უწყვეტი და როგორ იქნას მაქსიმალურად კონკრეტული მაგალითები შეთავაზებული მათთვის საიმისოდ, რათა ეს პროცესი იყოს მდგრადი და უშუალოდ შეზრდილი მასწავლებლის ყოველდღიურ საქმიანობასთან. რახან ეს არის ასეთი რთული პროცესი და ასეა ყველა საგანში, მათ შორის კომპიუტერულ მეცნიერებებშიც, რომელიც ახალი საგანია ეროვნულ სასწავლო გეგმაში, ბუნებრივია, რომ სამინისტროსთვის ძალიან ძვირფასია ყველა მხარდამჭერი პროექტი, რომელიც გარკვეულ გამოცდილებას შეიცავს მასწავლებელთან მუშაობის. ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, ამიტომ ძალიან რთული არის, რომ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ყველა ეს ცვლილება ავსახოთ იმისათვის, რომ თვითონ ეს ეროვნული სასწავლო გეგმა თანადროული იყოს. ძალიან დაგვეხმარა ის ჩარჩო, რომელიც Microsoft-ს აქვს შექმნილი, საკმაოდ მოქნილი ინსტრუმენტია იმისთვის, რომ ერთი მხრივ მოიცვა ყველა სიახლე და მეორე მხრივ ბავშვისთვის გასაგებად მიაწოდო ინფორმაცია იმ რთული ტექნოლოგიების შესახებ, რომლებიც ახლა მუდმივ განვითარების პროცესში. როდესაც ჩვენ გავეცანით Microsoft-ის კომპიუტერული მეცნიერებების კურიკულუმის ჩარჩოს, ვიფიქრეთ, რომ ეს იყო არაჩვეულებრივი რესურსი და ინსტრუმენტი და მთავარი კითხვა, რაც გაგვიჩნდა, იყო, რამდენად შეიძლება ის გამოყენებული იყოს საქართველოს სკოლებში კურიკულუმის გასაახლებლად და ზოგადად ზენად შეიძლებოდა, რომ მას გავლენა მოეხდინა ეროვნული სასწავლო გეგმის განახლებაზე და გამდიდრებაზე. Microsoft და განათლების სამინისტროსთან ერთად დავიწყეთ საცდელი საპილოტო პროექტი. ამისათვის შევარჩიეთ ერთ-ერთი სკოლა, გორის მე-12 საჯარო სკოლა და კომპიუტერული მეცნიერებების ორ მასწავლებელთან ერთად დავიწყეთ ამ ჩარჩოს გარჩევა და კონკრეტული რესურსების გაკვეთილების ექსპერიმენტირება, ესე ვთქვათ, საკლასო გარემოში. ჩვენი სკოლა ჩართულია კომპიუტერული მეცნიერებების კურიკულუმის პროექტში, რაც დიდი პასუხისმგებლობა როგორც მასწავლებლებისათვის, ასევე სკოლისათვის და დიდი იმედი გვაქვს, რომ შექმნილი კურიკულუმი წაადგება როგორც ჩვენს მასწავლებლებს, ჩვენს სკოლას, ასევე რა თქმა უნდა, ის ინტეგრირდება სასკოლო სასწავლო გეგმაში და რა თქმა უნდა, ამავე დროს არის ეროვნული სასწავლო გეგმის ნაწილი. დავამუშავეთ Microsoft-ის კომპიუტერული მეცნიერებების კურიკულუმის ჩარჩო, რათა უკეთ გაგვიაზრებინა ამ ჩარჩოს ძირითადი კონცეფციები, სტრუქტურა, თემები და საკითხები. გამოვიყენეთ სხვადასხვა აქტივობა კლასში, მაგალითად მოსწავლეებმა გამოიყენეს მანქანის დასწავლის მარტივი ონლაინ ინსტრუმენტი და აღმოაჩინეს, რომ მანქანას შეუძლია ისწავლოს ბედნიერი და მოწყენილი სახეების გარჩევა და გაიგეს რა არის მანქანური ინტელექტი. სასწავლო გეგმას დაემატა სხვადასხვა აქტივობები და ინსტრუმენტები, მათ შორის Minecraft-ის საგანათლებლო ვერსია და Make Code. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტის მეორე ნაწილი, ესე ვთქვათ, მოხალისე მასწავლებლების ჯგუფი, რომლებთან ერთადაც რეგულარულად ვამოწმებდით ჩვენ შედეგებს, ესე ვთქვათ, ანუ რასაც გავაკეთებდით შერჩეულ სკოლასთან ერთად, შემდეგ ამ შედეგების გადამოწმება ხდებოდა ამ მოხალისე მასწავლებლების ჯგუფთან. ჯგუფი შედგებოდა სხვადასხვა სკოლის მასწავლებლებისგან. ფაქტიურად ეს იყო ფოკუს ჯგუფის ტიპის შეხვედრები, სადაც ხდებოდა დისკუსიები, განხილვები, გამოცდილების გაზიარება და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი თანამშრომლობა განათლების სამინისტროსთან. ჩვენ მქონდა რეგულარული შეხვედრები, სადაც ვახდენდით პროექტის შედეგების გაცნობას, დისკუსიას, კრიტიკულ განხილვას, ესე ვთქვათ. მთავარი მიზანი ამ შეხვედრების იყო, რომ მოგვეძებნა რა ფორმით და როგორ შეიძლებოდა ჩარჩოს მოეხდინა გავლენა ეროვნული სასწავლო გეგმის ახალი ვერსიის შექმნის პროცესში.
საბოლოო ჯამში პროექტის შედეგები იყო ძალიან საინტერესო. გორის მე-12 საჯარო სკოლამ განაახლა კომპიუტერული მეცნიერებების კურიკულუმი მეორე და მესამე კლასისთვის. მოხალისე მასწავლებლებმაც არაერთი ექსპერიმენტი ჩაატარეს, თავიანთ სკოლებში და სავარაუდოდ ისინიც მომავალი წლიდან სიახლეებს შეიტანენ და რაც მთავარია, განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ რეკომენდაციებზე, რომლის საფუძველზეც შესაძლებელია მოხდეს ეროვნული სასწავლო გეგმის ცვლილება კომპიუტერული მეცნიერებების მიმართულებით.